უკვე გარემოს დაცვის მინისტრი და საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატის თამარ ხიდაშელის საარჩევნო შტაბის უფროსი გიგა აგულაშვილი უპასუხებს. ბატონო გიგა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ. ბატონო გიგლა, ძალიან ბევრი ბრალდება გაისმა თქვენი მისამართით. რესპუბლიკელების სიტყვები და საქმეები ერთმანეთს შორდება. ქალბატონ ირმა ინაშვილი ასევე გთავაზობთ დებატებს. ჩვენ შეგვიძლია დაგითმოთ ეთერი და საეთერო დრო, თუ თქვენ რა თქმა უნდა ამის სურვილი და თანხმობა იქნება თქვენი მხრიდან. თქვენი პასუხი როგორია, თუ მოისმინეთ რა თქმა უნდა მისი პოზიცია და ბრალდებები? თქვენგან რაც კითხები დასვით, ეს მოვისმინე, იმიტომ რომ გვიან შემოგიერთით. ყველა ის მეთოდი, რაც ჩვენ არ მოგწონდა, აცხადებს ქალბატონი ირმა ინაშვილი, სააკაშვილის დროს არ იქნებოდა. იგივე სპეცუბნები, ზონდერები, ჩაყრილი ბიულეტენები, ეს ყველაფერი ხდებოდა საგარეჯოში. იგივე მუხროვანში სპეცუბანი, იქ მხოლოდ 25 პირი იყო საგარეჯოელი, ამბობს ირმა ინაშვილი. რამდენად რეალისტურია ეს ინფორმაცია? Ну, чемთვის ახლა აქ ახალი ბრალდება არ ყოფილა. შემიძლია დავიწყო დებატებით. ისმენთ. მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში ჩვენი კანდიდატი სთავაზობდა ირმა ინაშვილს დებატებში მასთან ერთად დაждდომას ნებისმიერ მოედანზე, ნებისმიერ ეთერში, მისთვის მისაღები პირობებით, მისთვის მისაღები შემადგენლობით, ერთ-ერთზე, გუნდი-გუნდზე, თუმცა ეს შეთავაზებები მიღებული არ იქნა. ისე რომ დაახლოებით უკან მიმად მიდევნებულ ლამპარს შეიძლება გავდეს ეს შემოთავაზება. ჩვენ არ გაუბრივართ არასდროს არც დებატებს, იმიტომ რომ გვაქვს სათქმელი და ამავე დროს ჩვენი სათქმელი არის სიმართლესთან შეუღლებელი და სხვათაშორის, როდესაც აპელირებს მხოლოდ რესპუბლიკურ პარტიაზე, ხაზი მინდა გაუსვა, რომ თამარ ხიდაშელი იყო კოალიციის კანდიდატი, კოალიციის შემადგენელი 5 პოლიტიკური პარტიის კანდიდატი და შესაბამისად ის სარგებლობდა 5-ვე პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერით. ამავე დროს ის არის კოალიციის უმრავლესობის დეპუტატი გახდება, იმიტომ რომ სულ ეს პროცესი მიმდინარეობს, ახლა მოგეხსენებათ საჩივრების განხილვის პროცესი და საჩივრების განხილვის პროცესის ლოგიკური დასასრული ასე ჩანს. ხა ცოტა უცნაურია, როგორ უნდა უპასუხო მაგალითად მე ბრალდებებზე, რომ მაგალითად თურმე დეპუტატ კორძაიას არ აქვს უფლება შევიდეს სასამართლოს დარბაზში. ერთადერთი ადამიანი იყო ჩვენი იურისტის გარდა სხვათა დარბაზში, დანარჩენი იქ ჩვენ ვერც კი მოვახერხეთ შესვლა, წარმოგიდგენია თქვენ. და რა უნდა ვქნათ ახლა გამაგებინე? არ უნდა ვიფიქროთ, არ უნდა ვისუნთქოთ, არ უნდა ავარსებობდეთ? მე ვისმენ ბრალდებებს, თუმცა არავითარ კონკრეტიკას. მათი წარმომადგენლები სხვათაშორის იმ ოქმზე, რომელიც მეცამეტეობაში ეგრეთ წოდებულ სპეც უბანზე შედგა, მათი წარმომადგენლების და ყველა იმ კომისიის ყველა წევრი ხელს აწერს. ეს ოქმები ჩვენ ხო გამოვაქვეყნეთ, დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ ნახონ. ის ჯარისკაცები, რომლებზეც არის ლაპარაკი, მიმდინარე წლის იანვრიდან იმყოფებიან მუხროვანში, იმ კონკრეტულ ლოკაციაზე და მიმდინარე წლის იანვარში არავის არც კი დაესიზმრებოდა, რომ იქნებოდა შუალედური არჩევნები, რომ ამ არჩევნებში იქნებოდა მონაწილეობას მიიღებდა საგარეჯოში ვინმე კერს იყრიდა საგარეჯოში, რადგან არავის არ დაესიზმრებოდა იანვარში, რომ თინათინ ხიდაშელი დაინიშნებოდა თავდაცვის მინისტრად და მაგალითად მე დავინიშნებოდი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრად. ამიტომ, როდესაც ბრალდებებს ვისმენ, მე მაქვს ერთი მკაფიო მესიჯი, რომ ასეთი საკითხები არ წდება ჩხუბით, წივილ-კივილით, ხმის ტონის აწევით. ასეთი საკითხები სასურველია გადაწდეს იქ, სადაც სამართლებრივი სივრცეა, სამართლებრივი ჩარჩოა. ბატონო გიგლა, გასაგებია. ჩვენ მოედანს თავაზობთ ნებისმიერ მოწინააღმდეგეს, დიახ. ამ ყოველფრის მიუხედავად, რაზეც თქვენ საუბრობთ, მაინც არსებობს შეკითხვები. რატომ გახდა საჭირო, თქვათ, ერთი კონკრეტული ოლქის, იგივე საგარეჯოს არჩევნებზე ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების ამ რაოდენობით მონაწილეობა? არ არის მართალი, რომ მხოლოდ ერთ კონკრეტულ ოლქში, რადგან მეორე ოლქში ასევე, მარტვილში, სადაც ასევე იყო შუალედური არჩევნები, ასევე იყვნენ ჩასული ჩვენი მინისტრები, თავრობის პირველი პირი, პრემიერ-მინისტრი, სხვა მინისტრები, პოლიტიკური თანამდებობის პირები, პარლამენტის თავმჯდომარე და იქაც უჭერდით ჩვენ კოალიციის პოლიტიკური ისტებლიშმენტი, იქაც უჭერდა თავის კანდიდატს მხარს და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი. რატომ არ უნდა უჭირდე მე პოლიტიკური თანამდებობის პირი და ეს ხდება ყველგან მთელ მსოფლიოში, როგორ მერკელი არ ერთვება საარჩევნო კამპანიაში
მიუხედავად იმისა, რომ ის არის კანცლერი, ანუ ქვეყნის ნომერი პირველი პირი არ გინახავს საარჩევნო კამპანიაში ჩართული, თავისი მესიჯები, თავისი გამოსვლები, თავისი მოწოდებით. გასაგებია, რომ შემთხვევაში თქვენ ვთქვათ კანონი პირდაპირ არ დაგირღვევია და არ დარღვეულა, თუმცა ვთქვათ რამდენი ჯდება პოლიტიკური ეთიკის ფარგლებში საარჩევნო შტაბში თავდაცვის მინისტრის მისვლა მაგალითისთვის, ან მაგალითად ოპოზიციაში ყოფნისა საარჩევნო შტაბში თავდაცვის მინისტრი რომ გენახათ, რა რეაქცია გექნებოდათ? საარჩევნო შტაბი ვისად არის? ვისია ეს საარჩევნო შტაბი? სამუშაო საათების შემდეგ თავდაცვის მინისტრი ჩამოვიდა, მაშინ როდესაც უკვე დამთავრებულია არჩევნებზე ხმის მიცემის პროცედურა, საარჩევნო შტაბში შემოდის უკვე სხვადასხვა უბნებიდან ოქმები. ამ ოქმებს მე დავაჯამებ, თინა ხიდაშელი დააჯამებს თუ შტაბის ნებისმიერი თანამშრომელი, შეუძლია თუ არა ვინმეს ნების გამოხატულებაზე გავლენა მოახდინოს. თავარი არის ის, რომ საარჩევნო უბნის გახსნიდან მის დამთავრებამდე ნებისმიერ ამომრჩეველს ჰქონდეს შესაძლებლობა თავისუფლად გამოხატოს თავისი ნება და ხმა მისცეს იმ კანდიდატს, ვისაც აძლევს, ან საერთოდ არ მისცეს ხმა არავის, მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, ან არ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. იმავე წამს, როგორც კი არჩევნები დამთავრდა, იმავე წამს, როდესაც ჩვენთვის წინასწარი მონაწილეები გახდა ცნობილი, ჩვენ თქვით: მადლობა გადაუხადეთ ყველა ადამიანს, ვინც ჩვენ მოგვცა ხმა და მხარი დაგვიჭირა ჩვენს კანდიდატს. ასევე გადაუხადეთ მადლობა ყველა იმ კანდიდატს, რომელმაც ყველა იმ ამომრჩევას, რომელმაც სხვა კანდიდატებს დაუჭირეს ხარი და ამით დემოკრატიის განვითარებაში მონაწილეობა საკუთარი წვლილი შეიტანეს. ჩვენ უნდა მივეჩვიეთ ერთი ხმით გამარჯვებასაც ან დამარცხებასაც კი. ამას ჭირდება ღირსება, ამას ჭირდება, რა თქმა უნდა, მეტი დემოკრატიულობის სწავლა, ამას ჭირდება აღიარება და საკუთარ თავში იმ ძალისა და ენერგიის გამონახვა, რომ მოგებაც და წაგებაც არის გვერდით გვერდ. ერთი ხმით რომ მოგვეგო, ის მოგება არ იქნებოდა? მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვიქნებით იმ ხალხის ინტერესების დამცველით, ვინც ან მონაწილეობა არ მიიღო ამ არჩევნებში, ან ხმა არ მისცა ჩვენი კანდიდატის სასარგებლოდ. ჩვენი კანდიდატი ჩვენი დრო ამოიწურა სამწუხაროდ, თუმცა ერთ შეკითხვა მინდა რომ მოვასწროთ, თუ შეიძლება მოკლედ მიპასუხეთ. რა გახდა თქვენი კანდიდატის გამარჯვების მიზეზი და არის თუ არა ამ მიზეზთა შორის ერთ-ერთი თამარ ხიდაშელის პროდასავლური პოლიტიკური ორიენტაცია, ანუ რამდენად შედგა მსოფლმხედველობრივი ჭედილი საგარეჯოს არჩევნებში? უდაოდ, დიახ, თამარ ხიდაშელი და კოალიცია ასოცირებულია ქართველ ამომრჩეველში პროგრესთან და მომავალთან, პროდასავლურობასთან, მეტუსაფრთხოებასთან და მესიჯები, რომელიც ისმის ერთ-ერთი ტელევიზიიდან, იქნებ ხანდახან ადამიანები დაფიქრდნენ, ჩვენ რასაც გვაბრალებენ, საკუთარ თავში ხო არ უნდა ეძებონ ის პრობლემები, რატო არ დაუჭირეს მათ მხარი? როდესაც ლაპარაკია კონკრეტულ ადგილებზე, კონკრეტულ ადამიანებზე, იქნებ მოიძიონ დაუშვათ, ხომ არ არის ეს მათი გამონათქვამების, მათი ქმედებების, მათი მესიჯების ბრალი? ასე რომ თუ ასე დაფიქრდებიან საკუთარ თავში, საკუთარ თუ ჩაიხედავენ, სარკეში თუ ჩაიხედავენ, შეიძლება პრობლემები ნახონ და მომავლისთვის ამ პრობლემების კორექტირებაზე იზრუნონ. ძალიან დიდი მადლობა. 20-30 შეკითხვებს გარემოს დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი პასუხობდა. ახლა რეკლამა.